თანამედროვე ჩინელი არტისტების გამოფენა თბილისში 50-მდე სხვადასხვა მედიაში შესრულებული ნამუშევარი კერძო კოლექციებიდან ახალგაზრდა ფრანგმა კოლექციონერმა შეკრიბა. გამოფენა თანავარსკვლავედები ხვალიდან გაიხსნება და ეროვნულ გალერეაში სექტემბრამდე დარჩება. Თავრობისგან დევნიმ ახელოვანმა და პოლიტიკურმა აქტივისტმა აი ვეივეიმ ეს ნამუშევარი 2015 წელს შექმნა. პროექტით ქათმის ფინჯანი ხელოვანმა მდიდარი ჩინელების ფაიფურისადმი სიყვარულს ხაზი ირონიულად გაუსვა. იმ ადამიანებზე კი ვინც ფაიფურის ერთ ფინჯანში მილიონებს იხდიან, თანამედროვე საზოგადოება კიდევ ერთხელ დააფიქრა. Titu aset pinjaši, popunebis moqvaruli chinelebi 6 milioni sixtidnen. Ai veiveis namushevrebi ertgvari protestia, mzgavsi mdidruli gatatsebebis mimart. Soplius ertertik gamorcheuli tanamedrove khelovanis katmis pinjani erovnul galereyashi, sva tanamedrove chineli khelovanebis namushevrebis gvertit aris zarmodgenili. Მეოცე საუკუნის გამორჩეული ჩინელი არტისტების ნამუშევრების პირველი გამოფენა თბილისში ახალგაზრდა კოლექციონერის ინიციატივით დაიგეგმა. ჯონ დოდელანდის და სხვა კოლექციონერების პირადი კოლექციებიდან 50-მდე ექსპონატი შეირჩა. მათ შორის ჰუ შიაოიანის, ლიუ ვეის, ზაო ზაოს და სხვა 10-ზე მეტი არტისტის განსხვავებულ მედიაში შესრულებული ნამუშევარი. Მნიშვნელოვანესი თანამედროვე კულტურა აქვს ჩინეთს, ამიტომაც გადავწყვიტე ამ ძალიან საინტერესო კოლექციის საქართველოში ჩამოტანა. ეს გამოფენა პირველი და უნიკალურია კავკასიის რეგიონში. ყველიდან უკვე ყველა შეიძლება ნახოს ის, რასაც სოფლიოს სამყარო ქვეყნებში ნახულობენ ადამიანები. გამოფენა თანამედროვე ჩინელი ხელოვნების თავისუფალ სიტყვას წარმოადგენს და ფიქრობ დამთვალიერებლისთვის ძალიან საინტერესო იქნება. ეს ხელოვანები დღეს არიან სოფლიო მასშტაბის სოციალური პოლიტიკური და კულტურული ენის მატარებლები, ანუ საუბრობენ ინტერნაციონალური სოფლიო ენით იმ პრობლემებზე, რაც ნებისმიერ ჩვენგანს ეხება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ამ გამოფენის დათვალიერება. თანამედროვე ჩინელი არტისტების ნამუშევრები თბილისში პირველად იფინება. ეროვნული გალერეა გამოფენას თანავარსკვლავედების სამი თვის განმავლობაში უმასპინძლებს. ეს არ არის შესაძლებლობა, რომ წავიდეს ნახოს, გაეცნოს, თქვა მხოლოდ ინტერნეტის საშუალებით გვაქვს იმ შესაძლებლობა, რომ უკვე კონკრეტული კურატორული კონცეფტი გვაქვს, რაღაცა ფორმით ჩამოყალიბებული გვაქვს შესაძლებლობა, როგორც დამწყებ ხელოვანს, ასე უკვე განვითარებულს, გარკვეულ ინსპირაციას გასდროს შენი შემოქმედებისთვის და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია. გამოფენა მშვენივრად ასახავს იმ საინტერესო არაერთგვაროვან ტენდენციებს, რომელიც არის თანამედროვე არტ სამყაროში. აქ წარმოდგენილია არტისტები ერთი მხრივ სათითაოდ განსხვავებული და ინდივიდუალური ამ ზოგადი პროცესის ძალიან კარგი მაჩვენებლები არიან. ამიტომ ამ გამოფენის გაცნობა, როგორც ადგილობრივი კრიტიკოსებისთვის, ისე მხატვრებისთვის არის ძალიან საინტერესო. 50-მდე ავანგარდისტული ნამუშევრის ნახვა დამთვალიერებელს ეროვნულ გალერეაში ხვალიდან სექტემბრის ჩათვლით შეეძლება.